იმ დაპირეთერშია იმედის კვირა ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად. Საღამოში და ვისაა 15 წლის წინ დაარბიეს და ქართველ ხალხს წაართვეს იმედი. 7 ნოემბრის ავტორები დღესაც იმედის დისკრედიტაციას ცდილობენ. 2007 წლის 7 ნოემბერი არათუ მოინანიეს პირიქით ამაყობენ იმ უბედურებით, რასაც ტელეიმედის დარბევა, მიტაცება და რუსთაველის გამძრიზე თუ რიყეზე მშვიდობიანი მომიტინგების დარბევა ქვია. სასიკვდილოდ სცემეს ადამიანები, ფეხმძიმე ქალებიც კი არ დაინდეს, როდესაც სააკაშვილის ბრძანებით იმედში შემოიჭრნენ. 2007 წლის 7 ნოემბრიდან 15 წელი გავიდა და ეს არხი და ჩვენი ტელემაყურებელი ვერასოდეს ვერ დაივიწყებს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების საგანგებოდ დაგეგმილ სპეცოპერაციას იმედის და საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. ეს ყველაფერი სააკაშვილმა ჩაიდინა საჩვენებლად, ამით მაშინდელმა ხელისუფლებამ ხალხს ღიად უთხრა, რომ ძალაუფლების შენარჩუნების სანაცვლოდ გაანადგურებს ყველას და ყველაფერს. ადამიანის სიცოცხლე მისთვის ძალაუფლებაზე ძვირფასია და ადამიანის სიცოცხლეს მისთვის არანაირი ფასი არ აქვს. სააკაშვილის რეჟიმმა 2007 წლის 7 ნოემბერს და არა მხოლოდ პირდაპირ თქვა, რომ მისთვის სიტყვის თავისუფლება სახიფათოა და თავისუფალი მედია ძალაუფლების დაკარგვის მთავარი საფრთხე, ასე რომ უნდა გაანადგურონ იმედი. Ჩვენ გვახსოვს ნაცმოძრაობის საბედისწერო ნოემბერი და ეს უნდა ახსოვდეს ყველა ხელისუფალს, ვისაც ხალხი მისცემს ქვეყნის მართვის მანდატს. ნაცმოძრაობამ კი უნდა გაიაზროს და შეეგუოს იმას, რომ 7 ნოემბერი არის განაჩენი, რომელსაც ქართველი ხალხი აღარასოდეს გადახედავს. საკუთარი ქვეყნის მოქალაქეების მკვლელობის, გატაცების, პირადი საკუთრების ხელყოფის, უკანონო პატიმრობის, გაუპატიურებისა და წამების შეწყალება არ ხდება. ქართველი ხალხი 7 ნოემბრის ავტორებს აღარასოდეს მისცემს ქვეყნის მართვის ბერკეტს. ისინი ვეღარასოდეს შეძლებენ ევროპული რელსებიდან გადაიყვანონ საქართველო. აქ იმედია და ამ ქვეყნის მომავალი დიდ ევროპულ ოჯახშია. ასე რომ ნაცმოძრაობის ძალადობრივი პოლიტიკა კრახისთვის ყოველთვის იქნება განწირული. გლისთავზე წაკითხული სახარების არ იყოს ნაცმოძრაობა, წარსული შეცდომებს საერთოდ არ ითვალისწინებს. ეს პარტია ვერასოდეს ვერ შეძლებს ქვეყნის ინტერესების დაცვას და უარის თქმას ვიწრო პარტიულ ინტერესებზე, თუნდაც ქვეყნის სასარგებლოდ. ამის ერთ-ერთი ბოლო მაგალითია რეალობას ათთენილი ანგარიში, რომელიც ევროპარლამენტარმა სვენ მიქსერმა მოამზადა და საბოლოო ვერსიაში მხოლოდ ნაცმოძრაობის მხარდამჭერი ცალკეული ევროპარლამენტარების სუბიექტური შეფასებები მოხდა. პირდაპირ გეტყვით, რომ ანგარიშის სამუშაო ვერსიაში ბევრი ფაქტობრივი უზუსტობა, რომლითაც რადიკალური ოპოზიცია შინ თუ გარეთ წლების განმავლობაში სპეკულირებდა. თუ ევროპარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტმა მომავალ კვირას მიქსერის მიერ მომზადებული დოკუმენტის იმ სამუშაო ვერსიას დაუჭირა მხარი, რომელსაც ჩვენ გავეცანით, წინასწარ გეტყვით, ვის ინტერესებს ამოიკითხავთ. სააკაშვილის, რომელიც პოლიტპატიმრად არის მოხსენიებული და მის გათავისუფლებას ჰუმანიტარული საჭიროებით ხსნიან, და ოლიგარქი კეზერაშვილის, რომელიც დოკუმენტში მოხსენიებულია როგორც მედია მენეჯერი. რეალობას ათთენილი ანგარიშის პროექტს ნინო ჯაფარიძე და ვარლამ ციკლაური გიჩვენებთ. მაღალი დონის შეხვედრების თქონდა ეგეთი და ეს ხენ იყო საქმიანი ხალხი, ვინც კონკრეტულად მუშაობენ ამ 12 პუნქტზე, მათი პოზიცია არის ესეთი. ეს ქვეყანა, ნუ რა ვიცი, 99%-იანი ალბათობით 1% დაუტოვა შანსი, მომავალ წლის ბოლოს გვექნება ისე უარი. აქ ზურაგირჩი ჯაფარიძე ცდილობს საკუთარი სურვილები წარმოაჩინოს განწყობად, რომელიც თითქოს ბრიუსელში საქართველოს შესახებ აქვთ. ამ პერიოდში ის ახალი დაბრუნებულია ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან, სადაც ელენე ხოშტარიასთან და გიორგი ბაშაძესთან ერთად ჩავიდა. ამ ტრიოზე მათივე ყოფილი თანამოაზრე და თანაგუნდელი თამარ ჩერგოლეიშვილი ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელ ფეისბუქში წერდა, რომ სწორედ ისინი არიან ოლიგარქ კეზერაშვილის ინტერესების გამტარებლები და მთავარი ამრევები ოპოზიციაში. ჩვენ კიდე გვაქვს დარჩენილი შანსი იმის, რომ მივიღოთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, თუმცა სამწუხაროდ გზას, რომელსაც ქართული ოცნება ადგას, არ მიგვიყავს ყვანს ევროკავშირამდე, იმიტომ რომ კონკრეტულად არ ჩანს პოლიტიკური ნება მათი მხრიდან დემოკრატიული რეფორმების განხორციელების და იმ ძირითადი რეფორმების, რომელიც არის 12 პუნქტიან რეკომენდაციებში მოცემული. ბრიუსელიდან დაბრუნების შემდეგ, სადაც კეზერაშვილის ტრიო ალდეს მიერ ორგანიზებულ ფორუმზე იმყოფებოდა, კანდიდატის სტატუსთან და 12 რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით საზოგადოებაში ნიჰილისტური განწყობების შექმნას აქტიურად ცდილობს. სააკაშვილის პარტიაში მყოფ იმ მოკავშირეებთან ერთად, რომლებსაც ასევე ძებნილი კეზერაშვილი აფინანსებს.
Elis bolos savara odat magali albate vitarane și pasă bismisia sa catolici arit neba și pasă bismisia sa daic reben mumovalic în istebeluali marci savara odat da asul obin elis bolos da magali albate vitam sunt în domare obitise tendințe pshedeveni sinilo și pasă baic neba negativul. Aldesanu liberalta da democrata alians romlis eurobit fașadzi strategia armașenebeli muzraoba lelo zurab japaridzi zgircida eline hoștari arian europarlamentci sididit meotre prakcia act romlșit samutstarva europarlamentaria robert chans radicalebisatvis europarlamentci mkholod naționaluri muzraobis mkhardamceri ipipis calkeuli zeurobis lobistoba sakmarisi ararist da eurointegratsiis gzaze kveqnisatvis kheli shesashlelat akhal კავშირებს ახლა ალდეშიც ეძებენ. Strategia აღმაშენებელს დროას და გირჩი მეტ თავისუფლებას აქვს ყველაზე მეტი ასე ვთქვათ სინერგიული და საერთო სამოქმედო გეგმა. Amistuis ყველა პლატფორმას იყენებენ, მათ შორის საერთაშორისო ფონდების მიერ საქართველოში ორგანიზებულ ღონისძიებებს. Magalitat Friedrich Neumannis ფონდის ორგანიზებით გამართულ კონფერენციას ევროპა და საქართველო ახალი შეხვედრა. Ak politicuri spectridan ghonizebaze mtavari spikerebi Zurab Girchi Japaridze, Gheorghi Vashadze, Badri Japaridze arian. Samokhalako sazogadoebidan Vano Chkhiguadze, Sorosis fondis Tbilisis ofisis Eurointegratsiis programebis menedjeri. Alternativuli mtavrobis shekmis ideis ert-erti avtori. Შეიძლება ეს იყოს ის ხელისუფლება, რომელიც მზად არის კონკრეტული ნაბიჯები გადადგას, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის, ეს დრო ჩვენ გვაქამდებია. Romelmaț Eurocaușir Surcia, candidatul Bisnaț, Slat Sakartulusatuis, potențiuri candidatis statusi mienicebina. Tradiția arts ahla galatobin, ares trebien arts erțhdomas romelic Eurocaușiris tormeti recomandatis șesruleba seheba. Matgare ședamt kitstat sulilebebi parlamentis reglamentci romelic aganon de bluheli suplebis sedam hedulubis gazlireba seheba. Pirueli musmenit canoni de oligarchizații șesahebda matan apelirebul arasam tarobo sectore ptanertat gamoetișnen sahako damțuelis șercevis proces. Მოკავშირე ევროპარლამენტარებთან ერთად მუშაობენ ქვეყნისათვის საზიანო შინაარსის შესწორებებზე, რომელიც საქართველოს მიერ ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების შესრულების წლიური ანგარიშის სამუშაო ვერსიაში გაჩნდა. Documents რომელიც ესტონელი პარლამენტარის სვენ მიქსერის ავტორობით მომზადდა, საგარეო კომიტეტი ორ დღეში განიხილავს ევროპარლამენტის პლენარულ სხდომაზე კი 21 ნოემბერს გავა. Ეს შესწორებები ფაქტობრივად იმეორებს იმ რეზოლუციის პათოს, რომელიც ევროპარლამენტმა ივნისში მიიღო და რომელსაც მართველმა გუნდმა დაუსაბუთებელი მძიმე და ყალბ ანგარიშებზე დაფუძნებული უწოდა. Უცვლელია შესწორებების ავტორთა ვინაობაც, მათ შორის ანდრიუს კუბილიუსი, ანა ფოტიგე, რასა იუკნევიჩიენე. Მაგალითად შესწორება 125, რომელიც დოკუმენტში ანდრიუს კუბილიუსისა და რასა იუკნევიჩიენეს მოთხოვნით შევიდა და სადაც საქართველოს ხელისუფლებას იმ ადამიანების სამართლებრივი დევნის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ, რომლებიც მედია მენეჯერის ან დემოკრატიისათვის მებრძოლთა სტატუსს არიან ამოფარებული. Sinanul გამოთქვამთ კრიტიკული მედიის მთავარი არხის დირექტორის ნიკა გვარამიას, სხვა კრიტიკული მედია საშუალებების დამფუძნებლებისა და დირექტორების, კერძოდ, TV ფორმულას დამფუძნებლის დავით კეზერაშვილისა და ტელეკომპანია პირველის დამფუძნებლისა და დირექტორის ვახტანგ წერეთლის დევნის გამო. Ანგარიშის სამუშაო ვერსიაში ასევე გაჩნდა ინიციატივა, რომ 117 შესწორებაში შეიცვალოს მერვე პუნქტის თავდაპირველი შინაარსი და იქ სადაც წერია, რომ საქართველომ გაითვალისწინოს ევროკომისიის რეკომენდაცია და ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ აღმოიფხვრას კერძო, მათ შორის ოლიგარქების განსაკუთრებული ინტერესების გავლენა ეკონომიკურ, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. Რამდენიმე ევროპარლამენტარის ინიციატივა მოხდეს დაკონკრეტება და ჩაიწეროს ბიძინა ივანიშვილი. Ასევე დოკუმენტის სამუშაო ვერსიაში 112 შესწორებაში, რომლის ინიციატორებიც ანდრიუს კუბილიუსი, რასა იუკნევიჩიენე არიან, ევროპელი დეპუტატები ბიძინა ივანიშვილზე ისევ წერენ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთს სანქციები კრემლთან მისი კავშირების გამო არ დაუწესა.
კვლავ გამოუხატავ ჩეჩპოთებას, ერთადერთი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის იმ დესტრუქციული როლის გამო, რომელსაც ის თამაშობს საქართველოს პოლიტიკასა და ეკონომიკაში და ასევე კონტროლის იმ დონის გამო, რომელსაც ის ახორციელებს საქართველოს ხელისუფლებაზე და მის გარაცვოდილებებზე. Მათ შორის ჟურნალისტებისა და ოპონენტების პოლიტიკურად მოტივირებულ დევნაზე. Ღრმად ვარ ჩეჩპოთებული ივანიშვილის ღია პირადი და საქმიანი კავშირებით კრემლთან, რაც განსაზღვრავს საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების პოზიციას რუსეთისთვის სანქციების დაწესებასთან მიმართებაში. Მოუწოდებთ საბჭოს და პარტნიორებს პოლიტიკურ ქურიმ მდგომარეობის გაუარესებაში მისი როლის გამო დაუწესონ პერსონალური სანქციები ბიძინა ივანიშვილს. Არა და ქართული ოცნების ხელისუფლებამ ამ საკითხზე საკუთარი პოზიცია უკვე არაერთხელ დააფიქსირა და აღნიშნა, რომ საქართველოს შეუერთდა დასავლეთის მიერ დაწესებულ ყველა სანქციას და არ უერთდება მხოლოდ იმ სანქციებს, რომლებიც აზარალებს მხოლოდ ჩვენს ქვეყანას და არა მრავალ მილიარდიან რუსულ ბაზარს. Ნებისმიერი პასუხისგებლიანი ხელისუფლება, რომელიც მოქმედებს საკუთარი სახელმწიფოს ინტერესებით, საქართველოს ინტერესებით და საქართველოს მოქალაქეების ინტერესებით, იმოქმედებდა ისე, როგორც მოქმედებს ჩვენი ხელისუფლება. Ამ შემთხვევაში სანქციები არაფრის მომტანი არ არის, შედეგის მომტანი არ არის, მაგრამ რეალურად უფრო დამაზიანებელია საქართველოსთვის, ვიდრე რუსეთისათვის. Საინტერესო ასევე დოკუმენტის სამუშაო ვერსიაში 103 შესწორების 17 პარაგრაფი, სადაც წერია: შეშფოთებული ვართ მართველი პარტიის მიერ საარჩევნო რეფორმების სამუშაო ჯგუფში სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების ჩართვაზე უარის გამო. სრულდობას უცხადებთ ის ფედის მიერ საქართველოში საარჩევნო პროცესების მონიტორინგს და ანგარიშებს. Ანუ იმ ორგანიზაციას უცხადებენ დობას, რომელმაც უხეში შეცდომა დაუშვა 2020 წლის არჩევნების მონიტორინგში და ამ ინფორმაციას ის ფედის დირექტორი 40 დღე მალავდა, რამაც ქვეყანაში პოლიტიკური პროცესების რადიკალიზაციას შეუწყო ხელი. ისფედის აღიარების შემდეგ კი სააკაშვილისა და მისი თანამოაზრე რადიკალებს რევოლუციური სცენარისტვის ხელიდან უკანასკნელი ბერკეტიც გამოეცალათ. თესკოს შედეგებისა და პივიტის მონაცემების თანხმდრა კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ ყოველგვარი საუბარი არჩევნების გაღალბებაზე მკვდარი სიცრუე და სპეკულაცია. ასეთივე სიყალბეა მათი პროპაგანდა ეგრეთ წოდებულ კაროსელებთან, ამორჩევლის მოსყიდვასთან და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით, რაზეც ისინი მტკიცებულებებისა და არგუმენტების გარეშე საუბრობენ. და მე-40 და 41 შესწორებაში კლავს წუხან იმაზე, რომ ექს-პრეზიდენტი სააკაშვილი, რომელიც არაერთ საქმეზეა საქართველოში მჟავრდებული, კლავ პატიმრობაში რჩება და ნიკა გვარამიას რუსთავი ორის საქმეზე პატიმრობა აქვს შეფარდებული. ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა მუდმივად უარესდება, კვლავ პატიმრობაში იმყოფება. ხოლო ტელეკომპანია მთავარის დირექტორს ნიკა გვარამიას ფულის გათეთრების, ქრთამის აღების და დოკუმენტების გაყალბების საეჭვო ბრალდებით 3 წელიწად 9 აქვს მისჭილი. Როგორც ჩანს, ევროდერეფნებში ვოიაჟებს თუ ოპოზიციის ხმამაღალ ქვეყნის ინტერესების დამაზიანებელ განცხადებებს უშედეგოდ არ ჩაუვლია. ანგარიშის სამუშაო ვერსიაში ბევრი ფაქტობრივი უზუსტობაა, რომლითაც რადიკალური ოპოზიცია შინ თუ გარეთ თვეების განმავლობაში სპეკულირებდა. თუმცა სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ ფაქტობრივი უზუსტობები ბევრია, ევროკავშირის საბოლოო გადაწყვეტილებაზე გავლენა ვერ ექნება და ვერ შეაფერხებს საქართველოს სვლას ევროპისკენ. Ანგარიშის სამუშაო ვერსიაზე საუბარი გაგრძელდება იმედი ლაივში, რომელიც 23 საათზე დაიწყება. ოლიგარქ კეზერაშვილის ტრიო, ხოშტარია, ვაშაძე და ჯაფარიძე ფაქტია ქვეყნის ევროპერსპექტივის საზიანოდ ყველაფერზე მიდიან. თუმცა ცალკე უნდა გამოყოთ ელენე ხოშტარია იმ დიდი ყურადღებისთვის და დაფასებისთვის, რომელსაც კრემლი და მესამე სექტორი მისი ოჯახის მიმართ იჩენენ. არასამთავრობოების ნაწილი ამ დრომდე არ ინტერესდება ხოშტარიას ოჯახის რუსული ფულით. ამის ნათელი მაგალითია საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიში, რომელიც სწორედ პოლიტიკური პარტიების დაფინანსების წყაროებსა და რუსულ ფულს ეხება. მესამე სექტორმა ელენე ხოშტარიას რუსული რუბლი, რომელსაც მისი ოჯახი რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან იღებს, სამწუხაროდ არ შეიმჩნია. ხოშტარიები რუსული ფულის მიღებაში თვეების წინ ტელეიმედ მამხილა და ნამდვილად ჰქონდა მოლოდინი, რომ ამ საკითხს მესამე სექტორი სრული ობიექტურობით შეისწავლიდა და შესაბამის შეფასებასაც გააკეთებდა. თუმცა აქაც ორმაგი სტანდარტის პრინციპმა იმუშავა. ის რაც კვლევაში არ მოხვდა, ნახეთ მარია მოშხელის სპეცრეპორტაჟში. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები 31 ოქტომბერს შეიკრიბნენ იმშელეს პოლიტიკური პარტიების დაფინანსებაზე და ამ საკითხის მონიტორინგზე. გამჭვირვალე სისტემის მიუხედავად დაფინანსების კუთხით არსებობს გამოწვევები და არსებობს რუსული ფულიც ქართულ პოლიტიკაში. მათი შეხედულება ასეთია, თუმცა მაგალითად მოყავთ მხოლოდ ძველი შემთხვევა, რომელიც პატრიოტთა ალიანსს უკავშირდება. და როდესაც რუსეთიდან გადმორიცხულ თანხებზეა საუბარი, რატომღაც არ ახსენდებათ გაცილებით ახალი
და აქტუალური ამბავი, დადასტურებული ფაქტი, რომ ელენე ხოშტარიას ოჯახს რუსეთიდან მუდმივად აქვს შემოსავალი. მათთვის რუსეთიდან ეს ტრანზაქციები საინტერესო არ არის. Ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია ელენე ხოშტარიას პარტიის რუსულ, ასე ვთქვათ, პულთან დაკავშირებით, ნამდვილად არ გვაქვს ასეთი ინფორმაცია. აქ პარტიაზე არ იყო საუბარი, აქ იყო მის ოჯახზე საუბარი, ხო, პირად და მას ეს არ უარყოია და პარტიების დაფინანსება ცოტა სხვაა. ეკა გიგაური ელენე ხოშტარიას რუსულ შემოსავალს პირად თანხებად მიიჩნევს და ამიტომ საფრთხეს რუსულ რუბლებში ვერ ხედავს. ეს მიდგომა ორმაგი სტანდარტია მართველი პარტიისთვის. არჩილ თალაკვაძე ამბობს, რომ მათი პარტიული ფინანსები გამჭვირვალეა და ამ ფონზე მიკერძოებული დამოკიდებულებაა, როცა რადიკალური ოპოზიციის შემოსავლებით არასამთავრობოების ნაწილი საერთოდ არ ინტერესდება. ეს არის ზუსტად ორმაგი სტანდარტი, როდესაც ქართული ოსების მიმართ წლების განმავლობაში გესმის დაუსაბუთებელი ბრალდებები მტკიცებით ფორმაში, მაგრამ იქ, სადაც არის რეალური საბუთები და რუსეთიდან იღებენ კონკრეტული ადამიანები ხელფასებს, აქ არის აქვხედავ ნულოვან რეაქციას. არა, მაგრამ რუსეთიდან არენ და ფინანსები. თქვენს ოჯახს. არანერე ოჯახს რუსეთიდან და ფინანსები არ აქვს, ყოლი არის რუსული თეატრი და მე მახარებს, იმიტომ რომ აწუხებს ქართულოსებას ჩემი ანტირუსული საქმე. ესმის, მაგრამ რუსული თეატრიდან ხო იღებთ ჩარიცხვებს ქალბატონებს? რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან გადმორიცხულ თანხებს ხოშტარიასთვის რუსული წარმომავლობა არ აქვს, მაგრამ საბანკო გადმორიცხვებს გამომგზავნიც ჰყავს და მიმღებიც. აქ რადგან ინტერვიუ შეგვაწყვეტინეს, გაგახსენებთ თანხებს, რომელიც ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერის ოჯახს ოკუპანტის სახელმწიფოსგან აქვს. 2022 წლის თებერვლიდან ივნისის ჩათვლით რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან ხოშტარიების ოჯახს $150,000 და 2.5 მილიონი რუბლი ჩაერიცხა. 2022 წლის 3 თებერვალს სოლიკო ვირსალაძის შთამომავალს ხოშტარიას $47,717 მოსკოვის დიდმა თეატრმა ვითიბი ბანკის მეშვეობით ჩაურიცხა. მოსკოვის დიდი თეატრი არაკომერციული სუბიექტია და ფედერალური ბიუჯეტის ბალანსია, მაგრამ ელენე ხოშტარია ამფუს რუსულად მაინც ართულის. კითხვის ნიშნები რჩება დღემდე, მით უმეტეს მაშინ, როდესაც პირველი რიგის მემკვიდრეებმა გაასაჯაროვეს, თუ რა მინიმალურ დაფინანსებას იღებენ ამ მემკვიდრეობასთან დაკავშირებით, კიდე უფრო მეტად საეჭოა და კიდე უფრო პირდაპირ მიუთითებს ეს განმარტებები, რაც გაკეთდა იმაზე, რომ ეს ფული ნამდვილად არის საეჭო წარმომავლობის. ელენე ხოშტარიამ რუსეთიდან გადმორიცხების შესწავლა ფაქტ-ჩეკს მიანდო, ანუ იმ ორგანიზაციას, რომლის დამფუძნებელიც საქართველოს რეფორმების ასოციაცია. საქართველოს რეფორმების ასოციაცია კი თავად ელენე ხოშტარიამ დააფუძნა ნაციონალური მოძრაობის სხვა ყოფილ მაღალჩინოსნებთან ერთად. ასეთი ობიექტური შესწავლა დაუკვეთა თავად პოლიტიკოსმა, მაგრამ ხოშტარიებისთვის რუბლების გადმორიცხების ობიექტური ანალიზი აღმოჩნდა, რომ არც არასამთავრობოების ინტერესში შედის. ეჭვიან თვალს არ გამორჩებოდა ის რეალობა, რაც სამწუხაროდ ბოლო პერიოდში საქართველოში ვითარდებოდა. არასამთავრობო ორგანიზაციები, შემდგარნი კონკრეტული პოლიტიკური პარტიების, რადიკალური პოლიტიკური ჯგუფების და სუბიექტების და პიროვნებების პლატფორმაზე აქტიური მომიტინგეები, რომლებიც კატეგორიულ ვარს აცხადებენ, შეისწავლონ, ყურადღება მიაქციონ სულ მცირე რუსულ აშკარა დაფინანსებას, კონკრეტულად რაში მდგომარეობს აი ამ ჰონორარის წარმოშობის წინაპირობა. მაგრამ როდესაც პოლიტიკურ ვითარებას იხილავდა ანალიზს აკეთებ, ხედავ კონკრეტულ ადამიანს, ელენე ხოშტარიას, წინ გაჭრილს, საღებავით ხელში, მანქანაზე შემხტარს და იმის მცდელობაში დღენიან და როგორმე შეარყიოს ქვეყანაში ვითარება, იმ ქვეყანაში, რომელიც ძალიან სერიოზული საფრთხეების და გამოწვევების წინაშე დგას. რუსებს დავტოვო, რას თავაზობთ? აი რას თავაზო, დავტოვო რუსებს? აი რას თავაზო? მაგალითად გადარიცხული. და მეორე თქვა უარი? გოგი ხოშტარიას, რომელიც მანანა ხიდაშელთან ერთად სოლიკო ვირსალაძის თანაბარ უფლებიანი მემკვიდრეა, უკვირს, რატომ არ უნდა მიიღოს ოჯახმა დიდი მხატვრის ინტელექტუალური მემკვიდრეობისთვის ჰონორარი. და ალბათ თანხების ოდენობა ეჭვს, რომ არ იწოვდეს, არავინ შეედავებოდა ოჯახს. უბრალოდ აქაც თავად ელენე ხოშტარიას აქვს ორმაგი სტანდარტი. თუ ვინმე იმღერებს, იცეკვებს ან რაიმე სახის აქტივობისთვის რუსეთიდან ჰონორარს მიიღებს, ის მაშინვე თავს ესხმის და ამუნათებს. მაშინ, როდესაც განხელადის დედა ბენზინს ისხავს თავზე,
ეს კონკრეტული ადამიანები წავლენ და იქ იცეკვებენ, ეს არის საქართველოს სავიზიტო ბარათი. ამაში არის პრობლემა, თორე ამორალური პიროვნება, თქვათ, ან თქვათ, ადამიანებს არაინტერესებს გახელაზე, არაინტერესებს ოკუპაცია, ფული ურჩევნია მოსკოვში, ტაში ურჩევნია, ბამბანერკა ურჩევნია. ეგეთი ადამიანები ყოველთვის არსებობენ. Და რადგან ელენე ხოშტარიას მსგავსად რადიკალური ოპოზიციის დიდი ნაწილი სხვა საკრიტიკებს და რუსეთმეობას აბრალებს, დავინტერესდით, რა რეაქცია აქვთ, როდესაც რუბლები მათივე პოლიტიკური თანამებრძოლის ოჯახში ირიცხება. ადამიანი არის პატრიოტი, ელენე ხოშტარი არის პატრიოტი ადამიანი და მიზანმიმართულად მიმდინარეობს მის წინააღმდეგ ბინძური კამპანია რუსული მეთოდების გამოყენებით. დარწმუნებული ვარ, თქვენთვის არ არის მისაღები, როცა რუსულ რუბლებზე უარს არ ამბობენ პოლიტიკოსები. მე ჩემთვის მისაღებია ეს გამარტება, რომელიც ელენემ გააკეთა და როგორც გითხარით, მე ვას ვენდობი როგორც პოლიტიკოსი. ასეა, პიროვნული ნდობა ყველაფერზე მაღლა, აღარ აქვს მნიშვნელობა აღარც თანხების ოდენობას და აღარც საკითხის გარშემო უამრავ კითხვის ნიშანს, როცა საქმე შენიანს ეხება. ეს არის მემკვიდრეობით მიღებითი ქონება და რათა მნიშვნელობა არა აქვს ფული გადმორიცხება რუსეთში ოპერის თეატრში და დადგმული დეკორაციებისათვის და სამხატვრო ნამუშევრებისათვის თუ ნიუ-იორკის თუ ლასკალას თეატრში. ბოლომდე ძნელი გასარკვევია, რა ღირებულებებსა და შეხედულებებზე დგას ჩვენი ოპოზიცია და რატომ იცვლიან პოზიციებს იმის მიხედვით, ვის ეხება საკითხი. ხერა ყოფილიყავით ისე, აი რუსეთიდან მიღებულ თანხებზე იტყოდით თუ არა უარს? არც ახლა თუ ჩემი წინაპარი დიდი კომპოზიტორი იქნებოდა და მე რო ვიყო და უშოთ ზაქარია ფალიაშვილის თავმავალი და ზაქარია ფალიაშვილი დაუკრან მოსკოვში და ხონორარი მივიღო, რატომაც არა, პირიქით ის იქნებოდა ჩემი კულტურის გატანა მსოფლიოში და რუსებსაც გავახსენებით თუ ვისი გორისა ვართ. რომან გოცირიძის პოზიცია გასაგებია, ელენე ხოშტარიას არაღიარების პოლიტიკა გაუგებარი და მას ისევ მიუბრუნდით კითხვით. მოსკოვის დიდი თეატრიდან ჩარიცხულ თანხებზე, რატომ არა თქვენ პროპაგანდით ცდილობთ მოიტყუოთ, ესე რუსული ფული, ეს არ არის რუსული ფული, ეს არის ქართველი ძალიან დიდი მხატვრის ჰონორარები, რომელიც კავშირში არ არის არც რუსეთის ხელისუფლებასთან, არც რუსეთთან და ასე შემდეგ. მოსკოვის დიდ თეატრთან ხომ არის? ეს არის მსოფლიოს ყველა თეატრთან კავშირში, ამიტომ მათ შორის მოსკოვის. მათ შორის მოსკოვის დიდ თეატრთან ისახავს, ჩემ გაჩერებ ვერ გამაჩერებთ. ამიტი არის ტყუილი, რომელიც ძალიან წუხვარო საქართველოს ტელევიზიაში. რა არის ქალბატონ ელენე? პასუხი სხვანაირად ასე ჟღერს: 2.5 მილიონი რუბლი რუსული არ არის. ხოშტარიების ოჯახს თანხები მანისკის თეატრიდანაც ერიცხება, რუსი დირიჟორის ვალერი გერგიევის ხელმოწერით, პუტინის ძველი მეგობრის და მხარდამჭერის, რომელიც რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ ყველა საერთაშორისო კონცერტიდან მოხსნეს და ხელშეკრულება გაუქმეს ევროპის ყველა ქვეყანაში. თუ ჯამურად მიმდინარე წელს ჩარიცხული თანხებით ვიმსჯელებთ, რუსეთიდან ხოშტარიების ანგარიშზე თანხების ოდენობა საეჭოდ აღემატება ჰონორარს. თანხები ყოველთვის ესეც სოლიდური სხვადასხვანაირია, სხვადასხვანაირია საცეზონო. ეხლა დიდი თანხა მოვიდეთ, რომ დიდ ხანს არ მოდიოდა დაგროდა და ეხლა რამდენიმე თვეა საერთოდ კაპიკი არ ყოფილა. ეს სხვადასხვანაირად არის. ხოშტარიები რუბლებს უძრავ ქონებაში აბანდებენ. ეს არის ამონაწერის საჯარო რეესტრიდან, სადაც ჩანს, რომ ბოლო თვეებში რუსეთიდან ჩარიცხული თანხის ნაწილი 15 ივნის ბათუმში ვინა შეიძინეს. მეპატრონე ელენე ხოშტარიას დედა ირინე გუნცაძეა და მაინც ინტელექტუალური საკუთრებისთვის მიღებული ჰონორარი დასაძრახი ნამდვილად არ არის. თუ პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსი ხარ და დასამალი არაფერი გაქვს, თანხების ოდენობაზე ყველა ეჭვს გააბათილებდი. მაგრამ რადგან ქართულ პოლიტიკაში ნდობა პიროვნული დამოკიდებულებებით ყალიბდება, მესამე სექტორსაც ავიწყდება, რომ შენმა ოჯახმა რამდენიმე თვეში რუსეთიდან ჯამურად 150,000 დოლარი და 2.5 მილიონი რუბლი მიიღო. და ამ რეპორტაჟის ნახვის შემდეგ ალბათ ბევრს კიდევ გაუჩნდება კითხვა, რატომ გვაქვს უნდობლობა მესამე სექტორის და კონკრეტული ოპოზიციონერების მიმართ. ნახეთ, გადაახვიეთ და თავად დარწმუნდებით ორმაგ სტანდარტში და დიდ სიყალბეში. ხალხის ძალა სკანდალური გზავნილით წარსდგა საზოგადოების წინაშე. მართველი პარტიიდან წასულები ბრძოლას ფსევდო ლიბერალიზმს უცხადებენ. განცხადება, რომელიც მიმდინარე კვირას გამოაქვეყნეს, საზოგადოებრივი მოძრაობის ახალი სამოქმედო გეგმა შეგვიძლია შევაფასოთ. საინტერესოა, ვინ არიან ფსევდო ლიბერალები ხალხის ძალისთვის და რა იგულისხმება ბრძოლაში. შორენა ხვიჩია შეხვდა საზოგადოებრივი მოძრაობის ლიდერებს. ძალიან დიდი ზეწოლა. პრაქტიკულად წნეხია ამ ფსევდოლიბერალების ჩვეულებრივ ადამიანებზე, რომ მათი აზრი თუ არ გაითვალისწინე,
Şenhar penelul de chamurcheneli. Xalxis zala ambopsrom, am temaze saubris dats qebit sazogadobis umravle sobis dagveta sasrulben, radgan esats uxebs xalxs romeltatus miuqebelia isghirebulebebi, romelsats liberalizmis saxelit tavsakhoven. Tu şen traditsiuli, ase vtkvan, konservativuli an adamiani xar, romelsats şen traditsias, ojaxs იცავ და უფრთხილდებ, ესე იგი შენ ჩამორჩენილი ხარ და ასე შემდეგ. ეს შეჯახება შეიძლება პირდაპირ უწოდოთ ამას, უფრო და უფრო ზედაპირზე ამოვიდა. ფსევდოლიბერალები რაღაც გარკვეულ კასტას ანიჭებენ უპირატესობას, რომ მხოლოდ მათი აზრია უპირატესი და ჭეშმარიტება. თუ მათ 10-დან 10-ვე წინადადებას არ დაეთანხმე და მხოლოდ 9-ს დაეთანხმე, შენ ბნელი და ჩამორჩენილი ხარ. Халхи залам гадацквита ром амазе беври лапаракос, радган мати ткмит либерализми, ромелиц тависуфлебис идеяс унда ефуцнебодес, реалурат ყველაზე агрессиул идеологиур мимдинареобат икца. Псевдолиберализми да ეგეწოდებული Соросის იმპერია, როგორც მას მოკლედ უწოდებს უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი. Პირველში ეწინა აღმდეგება საქართველოს საბაზისო ფასეულობებს. Ეს აჯდება ქართველების გულში, ეს აჯდება ჩვენი ისტორიის განვითარების სულისკვეთებაში, ეს აჯდება ჩვენ სარწმუნოებრივ ფასეულობებში. Თუ შენ მაგალითად ერთკესიანთა ქორწინების წინააღმდეგი ხარ, ან პრაიდის ჩატარების წინააღმდეგი ხარ, ან ზოგადად გინდა რომ ტრადიციები ქვეყანაში რა ღირებულებებზე დგას ქვეყანა ეს განავითარო და ამას მხარი დაუჭირო, მაშინ შენ ევროპული ოჯახის წევრი არ ხარ. Ara da ესე არ არის, პირიქით არის. Ხალხის ძალის წევრები ხაზს უსვამენ, რომ რეალურ დასავლურ ღირებულებებს საერთო არაფერი აქვს იმასთან, რასაც საქართველოში ლიბერალიზმის სახელით აკეთებენ. Გავხსენით ეს თემა, ეს თემა შეიძლება საზოგადოებაში დიდი ხნის გახსნილია, ამას საუბრობ რომ მოთხოვნა უკვე დიდი ხნის გაჩენილია საზოგადოებამ, ეს გაიგოს რომ ნუ თუ ამისთვის ღირს რომ ჩვენ სადღაც გავერთიანდეთ და ნუ თუ ეს არის ნამდვილი ღირებულებები, ნუ თუ ამას გვახვევენ თავს და ეს უნდა მივიღოთ და ამის შემდეგ უნდა გავხდეთ, ვთქვათ იმ სიკეთეების, ასე ვთქვათ, თანა ზიარი, ეს კითხვა იბადება ქართულ საზოგადოებაში. ჩვენ პირიქით საუბრობთ, რომ ეს არ არის და ვინც კი ამაზე საუბრობს და ამაზე სპეკულირებს, ჩვენ ამას უნდა შევეწინააღმდეგოთ, ვინც არ უნდა იყოს და საიდანაც არ უნდა მოდიოდეს. საქართველოს სულ უცოდინარობასთან აგვაქვს საქმე, იგივე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან. როდესაც საქართველოს ისტორიას არ ცნობ იმ დონეზე, რომ აი ეს ეგზარქოსის და გენერალ გუბერნატორის და კომუნისტური პარტიის ცეკას მეორე მდივნის დონეზე ამ ქვეყნის მართვა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ცდება საპარტნიორო ურთიერთობებს და აცერტ უფრო მძლავ იმპერიას არ გამოუვიდა საქართველოსთან მიმართებაში. ყველა მოიტეხა კბილი და ზოგი ამ იმპერიიდან საერთოდ გაქრა დედამიწის ზურგიდან. ამიტომ ამ ტიპის ურთიერთობების დამყარება საქართველოსთან ხანგრძლივ პერსპექტივაზე გათვლილი არ არის. ვის გულისხმობენ ამის მიღმა, ღია წერია წერილში, რომელიც სამოქალაქო მოძრაობამ რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა. Და ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, რომელთან კითხვების დასმა ხალხის ძალამ დიდი ხნით ადრე დაიწყო. მანამდე ეკითხებოდნენ, ემიჩნებოდა თუ არა კელი დეგნანი მეორე ფრონტისკენ მიმართულ რიტორიკას, მთავრობის გადადგომის მოთხოვნას და სხვა ქმედებებს, რომელსაც საელჩოს კეთილგანწყობით თუ დაფინანსებით მოსარგებლე პოლიტიკოსები და NGO-ები ღიად და დაუფარავად ახორციელებენ. ახლა კი ელჩს მიუთითებენ ფავორიტიზმზე, რომელსაც მათი თქმით კელი დეგნანი ფსევდოლიბერალური ჯგუფის მიმართავლენს. საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა არის წინააღმდეგი, მაგალითად პრაიდის ჩატარების რუსთავაძე. როდესაც ჩვენ გამოდიხარ და დემონსტრაციულად პირდაპირ ახალისებ ამ პროცესს, რომ ეს უნდა ჩატარდეს, ბუნებრივია, რომ ეს არა მხოლოდ დიპლომატიას ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ შენ ხარ პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენელი საზოგადოებაში, სადაც უნდა პატივისცემდე ამ საზოგადოების უმრავლესობის ტრადიციებს, წესჩვეულებებს და ასე შემდეგ. ხო, ელემენტარული დიპლომატიური საკითხია ეს და ამას გარდა პოლიტიკური საკითხიც არის ის, რომ პირდაპირ ილაშქრებს საზოგადოების მთავარი ღირებულებების წინააღმდეგ და ეს რას ემსახურება გარდა იმისა, რომ მაგალითად წახალისებული იყოს საქართველოსიც ამოდროულად აი ფსევდოლიბერალიზმი, რასაც მე მოგახსენებ. სამოქალაქო მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ მსგავსი დამოკიდებულება ჩვენ ქვეყანაში ანტიდასავლურ განწყობებს აღუვებს და ეს მათთვის მიუღებელია. როდესაც საქართველოს მოქალაქე ხედავს ამას, რომ დამოკიდებულება არის ორმაგი სტანდარტებით და დამოკიდებულება არის არა პარტნიორული, არამედ ვერტიკალური და ვასალური,
Rătmau unde ești mi-a cine și urat spopat da. Ce n-am izi n-am de givat. Ce nu ar mumchre sfârl pasovani tânăbari partenerobis. Odată ce n-am gândit optelom, ce n-am tând amu kide buleba. Emzgau seba colonizatorii sada colonis utietobeps. Odată ce n-am stilopt am șeikit hobze matcheois gavigot apiop asuhebi. Ჩვენი შეკითხვა, ჩვენი შეკითხვის დასმის ფორმაც კი აღიზიანებს იმ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის საელჩოს. Ხალხის ძალაში გვითხრეს, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია და მთავარი სათქმელი ჯერ კიდევ წინ აქვთ. Და როგორც თავად ამბობენ, ფსევდოლიბერალების მიერ წარმოებული აგრესიული კამპანიის მხილება მათი საქმიანობის ერთ-ერთ მიმართულებად დასახეს. Da, gargi ambavis trot stadga, od stad tot hmetit trameti, cartel ma borgalos nebma, noiembri spiral test matchi, Dinamo Arenaze, Uruguay da amarces. Era nulma nakrebma, eșe, hvedra, damagere, vlad moigo, tormet noiembri, borgalos nebbi, samuas, umas pinzlebe. Holot tramet noiembri, scardipši, uels da opiri spirdebian, tramet ebbi cartel borgalos nebs. Hai ასეთი წარმატებისთვის არის საჭირო შესაბამისი ინფრასტრუქტურა მხოლოდ მონდომება რომ არ არის საკმარისი ეს ყველამ ვიცით. Აუცილებელია თანამედროვე სპორტული მოედნები, საწვრთნელი ბაზები, მაღალკვალიფიციური მწვრთნელები, მოკლედ საჭიროა ფინანსები, სოლიდური თანხა, რომლის მოძიება არც ისე მარტივი საქმეა. Როგორ და ვისი დახმარებით ვითარდება ქართული სპორტი, საზოგადოების დიდი ნაწილი ინფორმირებულია, თუმცა ჩვენს მიერ შესწავლილი ბიძინა ივანიშვილის უპრეცედენტო ქველმოქმედება სპორტის სფეროში 2000 წლიდან დღევანდელი დღის ჩათვლით გაცილებით დიდ ფინანსურ მასშტაბებთან არის დაკავშირებული, ვიდრე სხვადასხვა წყაროზე დაყნობით შეიძლება ვიცოდეთ. Მოკლედ, ქართული სპორტის განვითარებისთვის ფონდ ქართულს და ბიძინა ივანიშვილს 126 მილიონი დოლარი აქვს დახარჯული. 22 წლიანი ქველმოქმედება ციფრებში ნახეთ სანდრო გამსახურდიას სპეც რეპორტაჟში. Italiz gamorjoba pirveli aroche visats es tvat moulotset da mogulotsa batoni bizinia iko adamian rotsa puls pelati kharjeba da kmis aushebat shedeksats azlos ara marto mas aramet teles is ertis sikharuli girda albat mistvisats da qolasvis amdeni milionebis kharjoba damoukidebeli kartuli sportis istoriashi ertert mtavar gamorjobamde gzartuli iqo 21 საუკუნის დასაწყისში ქართულ სპორტსმენებს ელემენტარული პირობები არ ჰქონდათ. Პრაქტიკულად არ არსებობდა იმ პერიოდისთვის შესაბამისი მოედნები, ბაზები, სავარჯიშო დარბაზები. Თუმცა, ბიძინა ივანიშვილის და ქართულ ფონდის ქველმოქმედებით სურათი რადიკალურად შეიცვალა. Მოდულიუმი იყო ადამიანი, ვერ დაენახო, რა მხელა როლი აქვს ბიძინა ივანიშვილს და ფონდ ქართულს, ქართული რაგბისთვის. Მადლობა. Mădlubă am gărzit gumistuiz, ჩვენთვის amă s-a sfârșit mișlomani faktorea da, arșeile, ba, normal gumă adamien, nu e s-a dai răhus. Bidzina Ivanișulis da finanțebit, cartul murat pe psacutare nici s-a da și s-a zlebul pe bizrealize bistuiz cu la birobaut. Mace bistin, musam za debel period, s-a etașorit o standarde vitahjurul, șever denis baza zegadien. Adgilzia cu la perirat sportsmen, s-a opieri musam za debeli period, istuiz cirdeba. Trenajorobi, აღდგენის სივრცე და რაც მთავარია, მინდვრის ულტრა თანამედროვე საფარი. Ეს არის ახალი საფარი, რომელიც გაკეთდა. Თქვენ ახლა რასაც ვერ ხედავთ და სიღრმეში თითქმის 2 მეტრამდეა მიწის სიღრმე სამუშაოდ ჩატარებული, სატრენაჟო სისტემა მოწყობილი, სხვადასხვა ფენებია მოწყობილი და თუ რამე შეიძლება და ბოლო ყოფილიყო ყველა სტანდარტის დაცვა. ხელახალი რეაბილიტაცია ჩაუტარდა და ულტრა თანამედროვე საფარი, როგორც ბუნებრივი ისე ხელოვნური. ქალმოქმედება ალბათ ისეთი სიღრმისეული ფრაზა, რომელსაც ადვილად წარმოვთქვით, მაგრამ შეიძლება ბოლომდე ვერ ვიაზრებთ მის რეალურ შედეგებს. Ქართული რაგბი და ბატონი ბიზნეს ურთიერთობა და საქველმოქმედო ფონდის ალბათ სუმცირე შვითაობას მიწოდება, სუმცირე. Თანამედროვე სტანდარტების ბაზაზე ვარჯიშის შესაძლებლობა მხოლოდ ეროვნულ ნაკრებს არ აქვს. ქართულ ფონდის დახმარებით რაგბი საყოველთაოა და ყველასთვის ხელმისაწვდომი სპორტი გახდა. ბაზები და სტადიონები აშენდა მთელი ქვეყნის მასშტაბით.
მხოლოდ თბილისში ფონდმა ააშენა რაგბის ეროვნული ნაკრების ბაზა შევარდენი, აბჯალის რაგბის სტადიონი, დიდი დიღმის სარაგბო ბაზა, ვარკეთილში რაგბის ხელოვნურ საფარიანი მოედანი, რაგბის სტადიონი ნუცუბიძის ფერდობზე. სტადიონები, სპორტული კომპლექსები და ბაზები აშენდა ქუთაისში, რუსთავში, ასპინძაში, მარტყობში, ფოთში, გორში, ბათუმსა და თელავში. Ragbi stadioni sa da sastumros kompleksis mshenebloba sruldeba Zugdichits. Es ari albat ragbis ert-erti qolaze didi simdide ro martla ragas momentebshi ekha metsvans ro armtsodnia is adgilebs chamivlia da ragbis baza daminakhavs da mobavshvebi daminakhavs romlebs am ragbis moedanze tamashoben da sakmaod iseti magalidonis bazebi da ar vits didi madloba kide ertkhal qolas da fikrop ro samomalot amas autsilobat ekneba gavlena. Აშენებული ინფრასტრუქტურის მოვლასა და ადმინისტრაციულ ხარჯებში ბიძინა ივანიშვილის საქველმოქმედო ფონდმა 15 მილიონ დოლარზე მეტი დახარჯა. საქველმოქმედო პროგრამის ფარგლებში კი რაგბის კავშირი 2019 წლამდე დამატებით 11 მილიონ ამერიკულ დოლარამდე დაფინანსდა. თანამედროვე ეპოქაში, როდესაც სპორტი მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი მთავარი ბიზნესია, ასეთი ქველმოქმედების ანალოგი პრაქტიკულად არ არსებობს. Სწორედ ამიტომ, ჯერ კიდევ 2014 წელს მსოფლიო რაგბის მართულმა ორგანომ IRB ბიძინა ივანიშვილს რაგბის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის სპეციალური ჯილდო გადასცა. რაგბიმდე იყო ფეხბურთის დაფინანსების სურვილი. Როგორც ერთ-ერთ ინტერვიუში თავად ბიძინა ივანიშვილი ამბობს, ის მზად იყო ანალოგიური ქველმოქმედება ფეხბურთში განეხორციელებინა. თუმცა მაშინ ფეხბურთის ფედერაციის მენეჯმენტმა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება აკონტროლებდა, უპრეცედენტო ქველმოქმედებაზე უარი თქვა, რადგან არ სურდათ თანხების მიზნობრივი ხარჯვა მეცენატის წარმომადგენელს გაეკონტროლირებინა. Ეს გავს ქართულ ფეხბურთის საქმეს. ქართული ფეხბურთის მესოვრებმაც ვიღაცები გამოგზავნეს ჩემთან, ჩემი დიშვილი, რომელსაც ძალიან უყვარს ფეხბურთი, ეცნობა. ეს იყო რამდენიმე წლის წინ, 10 წლის წინ შეიძლება. დახმარებოდ ქართულ ფეხბურთს. იმათაც გაუგზავნეს ესეთი შეთავაზება, რომ აი პირველ სამწელწადში 100 მილიონს მოგცემთ და შემდგომ ნახოთ, როგორ გაგრძელდება, ოღონდაც ერთკაც ჩავსვამე, რომ ყველა ფინანსი უნდა გაკონტროლდეს. სათოფეზე ვეღარ გავიკარე იმის შემდგომა. IRS ამ პროექტით IRS და საბოლოო ჯამში დავანებე თავი და რეგბის დაუცხო მერე დახმარება. ფეხბურთის განვითარებაში ფონდმა ქართულ თავისი სიტყვა მოგვიანებით მაინც თქვა. 2012-13 წლებში დააფინანსა ეროვნული ნაკრების ბაზის რეკონსტრუქცია და ქვეყნის მასშტაბით ააშენა რამდენიმე სტადიონი. ბიძინა ივანიშვილის ქართულ ფონდის ქველმოქმედება ქართულ სპორტში ჯამში 126 მილიონ ამერიკულ დოლარს უდრის. ვეხმარებით ჩვენს ქვეყანას იმ დარგში, სადაც სახელმწიფოს უჭირს და დროებით ვერ ახერხებს თავის ფუნქციის შესრულებას. ჩვენი მიზანი არასდროს არ არის სახელმწიფოს დუბლირება და მისი ჩანაცვლება, პირიქით ჩვენ მას ფარში უდგავართ იმ მონაკვეთზე, სადაც მას დროებით უჭირს. Да, მას შემდეგ რაც რა თქმა უნდა სიტუაცია იცვლება, ჩვენ გავდივართ განზე, ასე ვთქვათ, და სახელმწიფო უბრუნდება თავის ფუნქციის შესრულებას. ეს არის ჩვენი მოქმედების ზოგადი პრინციპი. უნებრივია, სპორტის სხვა საზოგადოებრივი ცხოვრების სხვა ნაწილებთან ერთად არის ჩვენი დაფინანსების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დიდი მიმართულება. ამ ხრივ ჩვენ მონაწილეობა მიღებული გვაქვს ფაქტობრივად ყველა სპორტული ფედერაციის დაფინანსებაში ამა თუ იმ პერიოდში, ეს გრძელდება ბოლო 25 წლის განმავლობაში. ქართუ დღემდე ეხმარება გამორჩეულ ვეტერან და მოქმედ სპორტსმენებს. უანგარო დაფინანსებდა და აფინანსებს მხატვრული ტანვარჯიშის, ფარიგაობის, სამბოს, ძიუდოს, კრივის, ჭიდაობის ეროვნულ და ქართულ ჭიდაობის ფედერაციებს, ასევე კარატეს, ჩოგბურთის, სროლისა და სპორტსნობის ფედერაციებს. ბიძინა ივანიშვილის რამდენიმე ათეული წლის მანძილზე გაწეულმა დახმარებამ ქართული სპორტისადმი მოგვიტანა დიდი შედეგები. იქნება ეს ინფრასტრუქტურული განვითარება თუ ის გამარჯვებები და წარმატებები, რომლებსაც ერთი მეორის მიყოლებით, როგორც ეროვნულ, ისე მსოფლიო და ევროპულ დონეზე ზეიმობთ ხოლმე. ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის, რომ პრაქტიკულად არ დარჩენილა სპორტის არც ერთი სახეობა, რომლისთვისაც ბიძინა ივანიშვილს და მის ოჯახს ფონდ ქართულს არ დაეჭიროს მხარი 20-ზე მეტი წელიწადის განმავლობაში. ეს უზარმაზარი თანხა, ამიტომაც ვამბობთ ხოლმე, რომ არა ბიძინა ივანიშვილი და ფონდი ქართულ სახელმწიფო, რომელმაც არც თუ ისე დიდი ხნის წინ აიდგა ფეხი, როგორც დამოუკიდებელმა ქვეყანამ, ამას თავისი ძალებით დიდხანს კიდევ ვერ გააკეთებდა. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი სწორედ ორი რამ: ერთი, რომ ხშირად აღინიშნოს ამ ღვაწლის შესახებ და ჩვენ, როგორც სპორტის სამინისტრომ და სპორტსმენებმაც გამოვხატოთ მადლიერება, რომ
quel mocmedi a getebs im sakmes, rasat sakhmtsipo unda a getebs. Es iqo 2001 tseli, rodesat sakartvelos nakreba pirlat ruminetshi moipova ერთა თასი და მას შემდეგ იცით თქვენ რომ ერთა თასის მუდმივი მფლობელები ვართ. ეს იყო მაშინ, როდესაც ინდროიდელმა ფედერაციის პრეზიდენტმა მითხრა, რომ პრემიები მაგდა ბიჭებს უნდა გადავცეს და აი მაშინ გავიგე პირველად, რომ მან ასე ვთქვათ, ფინანსური დახმარება აღმოუჩინა ქართულ სპორტს. არ შეიძლება, რომ არ ვთქვათ ჩვენ დავუშვათ იმ დიდ სამთო სათხილამურო კომპლექსზე, რომელსაც დიდველის კომპლექსი ქვედა, სადაც სამი საბაგი რო არის სრულფასოვანი და ძალიან მაღალი დონის და 6 კილომეტრი სასტრიალო ტრასა და უამრავი სხვა. თონდ ქართულის როლი ქართული სპორტის განვითარებაში განუზომლად დიდია. რომ არა ბიძინა ივანიშვილის 126 მილიონ დოლარიანი ქველმოქმედება არავინ იცის რა პირობებში მოუწევდათ წვრთნა და ვარჯიში ქართულ სპორტსმენებს და როგორ აისახებოდა ეს მათი წარმატების კოეფიციენტზე. წარმატებები ქართულ სპორტსმენებს უკვე რეალობა ის პერსპექტივა რომ 2030-ში საქართველოს მაღალ შემოსავლიანი სახელმწიფოების ჩამონათვალში გადაინაცვლოს. საზოგადოება 20-30-ის წევრები ამას წლების წინ პროგნოზირებდნენ, თუმცა საზოგადოების ნაწილი სკეპტიკურად უყურებდა და ბევრს არც შეროდა. რა შეიცვალა ახლა და რის საფუძველზე კეთდება ასეთი პროგნოზი? რა თქმა უნდა ვეპნობით საერთაშორისო სავალუტო ფონდს. 20-30 წლისთვის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 15000 დოლარს გადააჭარბებს. ცოტნე გაგაჭკორის სპეცრეპორტაჟი ვნახოთ. თუ კი რამე არსებობს ადამიანის უფლებების კუთხით, კედო საკუთრების უფლებების კუთხით, ყველაფერი დაირღვა. ნარკოტიკებით ჩააყარეს მას პირში, ციხეში ციჭდა, აწამეს კიდევაც, ქონებას ჩამოართვეს კიდევაც და ბოლოს მოკლეს. ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის ბოროტების იდეოლოგიის ყველა საფეხური შეეხო. ეს შედარებისთვის. მათთვის, ვისაც დაავიწყდა და აღარ ახსოვს ჩვენი ქვეყნის არც თუ შორეული წარსული. ხავერდოვანი ვარდებით კორუფციასთან და უსამართლობასთან მებრძოლის მანტიაში გახვეული ძალის მიერ. ქვეყანაში შექმნილი ფსევდოთავისუფალი ბიზნეს გარემო, სადაც ხელისუფალი არაფრად დაგდებდა საკუთრების უფლებას და ჩვეულებრივი ამბავი იყო ადამიანებისთვის სიცოცხლის მოსპობით და ოჯახის განადგურების მუქარით ბიზნესის და ქონების წართმევა. მე მოკრებოდნენ რომ იარაღს ჩამიდებდნენ, ნარკოტიკს ჩამიდებდნენ, ოჯახზე იყო მუქარა რომ ჩემ ცოლს რამე დაემართებოდა, მანქანა დაეჯახებოდა, ფეხმძიმე მე იყო მეშვიდე თვეში. ძნელია დაიჯერო, მაგრამ ამგვარ რეალობაში ზოგიერთისთვის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა 2012 წლამდე უფრო წინ იყო და უფრო ჯანსაღიც ვიდრე დღეს. მიუხედავად იმისა, რომ ყველა პარამეტრით რეალობა სხვა. მაგალითად, 2012 წელს აბსოლუტურ სიღარიბეში ქვეყნის მოსახლეობის 30% ცხოვრობდა. ანუ თითქმის ყოველი მესამე ადამიანი. მას შემდეგ კი, რაც ქვეყანა ძალადობრივი რეჟიმისგან გათავისუფლდა, წლების მიხედვით ეს მაჩვენებელი ასე მცირდებოდა. 2021 წელს კი სიღარიბის ეს ნიშნული 17.5% ჩვენი ქვეყნისთვის ისტორიულ მინიმუმზეა. და თუ ვინმე ქართული სტატისტიკის არ შეერა, ზუსტად იგივეს ამბობს საკუთარ ანგარიშში მსოფლიო ბანკი. უფრო მეტიც, კიდევ ერთი ყველაზე ავტორიტეტული ფინანსური ინსტიტუტი საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით უგამართლდა და 2030 წლისთვის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 15000 დოლარს გადააჭარბებს. მაშინ საქართველოში სიღარიბის მაჩვენებელი კიდევ უფრო შემცირდება, რაც რეალური პერსპექტივაა. ქვეყანაში მკვეთრად უნდა იყოს შემცირებული, ანუ უნდა აღმოიფხვრას საბოლოოდ, აბსოლუტურად, პრაქტიკულად უნდა აღმოიფხვრას სიღარიბის მაჩვენებელი და უნდა იყოს განვითარებული ქვეყნების სადარი სიღარიბის დონე, უნდა იყოს დასაქმების მაჩვენებელი ძალიან შთამბეჭდავით მაღალი და რეალურად კეთილდღეობის მნიშვნელოვან ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს. დღეს ჯერ კიდევ მაღალია სიღარიბის მაჩვენებელი, ეს არის 17.5% გასული წლის მონაცემებით. ეს ნიშნავს იმას, რომ 650000-მდე ადამიანი ცხოვრობს სამწუხაროდ ჯერ კიდევ სიღარიბის ხარს მიღმა, თუმცა თუ ამ ტემპით გაგრძელდება განვითარება და ამას გეუბნება ჩვენ სავალუტო ფონდი, თუ იქნება მშვიდობა, სიმშვიდე, შენარჩუნდება ეს ეკონომიკური პოლიტიკა, ამ შემთხვევაში ჩვენ მოახერხებთ უკვე 2030-ისთვის სიღარიბის პრაქტიკულად ან რეალურად განულებას. ქვეყანამ ბოლო 9 თვეში ორნიშნა 10.2-იანი ეკონომიკური ზრდა აჩვენა. ერთსულ მოსახლეზე შემოსავალი 2020 წელს 4260 დოლარი იყო, 2022 წელს 6760.
საერთაშორისო საავალუტო ფონდის პროგნოზით 2027 წელს 10.540 დოლარი იქნება. დათო პროცესები ასე გაგრძელდა 2030 წლისათვის სლიურმა შემოსავალმა 15.000 დოლარს უნდა გადააჭარბოს. Და საქართველოს საშუალო შემოსავლიანიდან მაღალ შემოსავლიან ქვეყანათა სიაში გადაინაცვლებს. Tuton statusi magari ce musavli ani cred să ascule sportul. Cred că am cadala cam nici nu lovani etapi. Da, cred că n-ar fi bimzi dueli investitor tatuiz cățile bi. Magal tehnologii ur dargebși puli cam de bi investitori bizarți. Oți oți da atistuiz cesti Sakartvelos aks argi perspective bi argi șesadele blobe bi. Rom maximalura defectinat gamui genos misa sarge blod gare mo pirobe bi economicuri zrdagana gadlieros osahlebis chorebis doni gaum jobesos. Საქართველოს ეკონომიკას რომ ასეთი რეალური შესაძლებლობები ჰქონდა, ჯერ კიდევ წლების წინ 2015-2016 წლებში ბიძინა ივანიშვილი და მის მიერ დაფუძნებული საზოგადოება 20-30 ამბობდა. Ის რასაც წლების წინ წინასწარმეტყველებდნენ, დღეს საერთაშორისო სავალუტო ფონდმა სუსტი არითმეტიკით დაადასტურა. Ის რომ 2030 წლისთვის საქართველოს ეკონომიკა შეიძლება იყოს ესპანეთის და იტალიის ეკონომიკის დღევანდელი დონის, ეს უკვე ცუდი არაა. Ne darți un evoluarom, ci un kidu fermet și zlept, am tu am așa, aralis, cea de uli, cartul evis geneticului, deci unii cu ea, deci unii s-a zugat de evis geneticului, nici ieri. Echau că și de dar ce ne liore, te sus dat izlis, dat gumante. Da, țelia realuria, is mizani, era să țem să hule băda mașina măsura obișecna. Iar tertim tavar mizani, o rat cum da, epil treobis, satan do harischis, euroboli harischis, sunt un copac, sunt scoiva naše, ca să o dopunde să o redamă scoiubne. Barom, oții uzda atistuis, sakartuloși, ikneba, usunul copilic, epil treobis, euroboli harischis. Ideea vertii შედარებისთვის უნდა გაჩვენოთ, როგორ იზრდებოდა ეკონომიკები მთლიანად 2012-2022 წლებში ჩვენ სამეზობლოში. აზერბაიჯანის ეკონომიკა გაიზარდა 1.3%-ით, სომხეთის 3.2%-ით, საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 4.2%-ით. 9 თვის განმავლობაში საქართველოში არის 10.2%-ით ეკონომიკური ზრდა. Ეს არის უპრეცედენტო ეს ევროპაში. Exportul gazelor 40%, dar strătoarea și chiar din zdrăm, odată ce am terminat da exportul de mire bunșe măsăule ma 8 miliarde americani dolari chiar din turizis chiar din amintirea lui străpătem de vite. Da, când mire bunșe măsăule ma chiar din 8 miliarde americani dolari. Ce anume odată ne arătăm? Ce așa vine arciunea tăzit magal economicul zdas. Globaluri, geopoliticuri, გამოწვევების ფონზე, ქვეყანაში არსებული მშვიდი გარემო შედეგია ქართული ოცნების ხელისუფლების მშვიდობიანი პოლიტიკის, რომლის მთავარი ამოცანა დღეს ქვეყნის მოსახლეობის უსაფრთხოება და კეთილდღეობა. Ბიზნესის კეთებისთვის რეალური თავისუფალი გარემოს გარდა, 2012 წლიდან სახელმწიფო გვერდში უდგას სოფლის მეურნეობას, ყველა ახალ წამოწყებას და იდეას, მცირე თუ საშუალო ზომის წარმოებებს სხვადასხვა მხარდამჭერი პროექტებით. Azi am საქართველოს პარლებში, სოფელ წერომანში, განხორციელეთ 7.5 მილიონი დოლარის ინვესტიცია. Ამჟამად კომპანია LGG-ში დასაქმებული არის 90 კაცი. Ვაპირებთ 250 კაცამდე გაზრდას. პირველად ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებელ ისტორიაში დაიწყო ადგილობრივი წარმოების ხარდამჭერი პროგრამები. აწარმოეს საქართველოს აგროკრედიტის, დანერგე მომავლის, სხვადასხვა პროგრამის ფარგლებში, რომელიც ადგილობრივი მეწარმეობის ხელშეწყობას ითვალისწინებს. ეს ითვალისწინებს არა მხოლოდ ფინანსურ მხარდაჭერას, არამედ შესაძლებლობების გაზრდას, ტექნიკურ მხარდაჭერას, ცოდნის ამაღლებას, პროფესიონალიზმს, სერტიფიცირებაში დახმარებას, ბევრ სხვა იმ მიმართულებას, რომელიც აუცილებელია ბიზნესის განვითარებისთვის. საქართველოში საერთაშორისო საავალუტო ფონდის მიმდინარე პროგრამას, რომ რეგიონში არსებული გამოწვევების ფონზე უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება, ამის შესახებ ითქვა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრაზე საერთაშორისო საავალუტო ფონდის საქართველოს მისიის ხელმძღვანელ ჯეიმს ჯონსთან. Ეკონომიკის ორნიშნას დასთან ერთად ასევე აღინიშნა, რომ მაშინ როცა ინფლაცია ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გლობალურ გამოწვევად რჩება, საქართველოში მისი კლების დინამიკა შეინიშნება. Ჩვენ საუბრობთ გაზრდილ ეკონომიკაზე და გაზრდილი ეკონომიკის შედეგად ვიღებთ გაზრდილ ბიუჯეტს, რომლის მიხედვითაც, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია დავაფინანსოთ ყველა ის ძირითადი საჭიროება, რომელიც ქვეყანას გააჩნია. Ეს არის განათლება, ეს არის სოციალური დაცვა, ეს არის უსაფრთხოება, ეს არის ინფრასტრუქტურული განვითარება და ქვეყნის სტაბილური წინსვლა. Და ეს ყველაფერი იმისთვის კეთდება, რომ ეკონომიკა გაიზარდოს.
ქვეყანაში შეიქმნას დოლარი და დავეციოთ და ახლოს ვიყოთ ევროკავშირის აღმოსავლეთ ქვეყნებთან და ჩვენი ცხოვრების დონე ევროკავშირის სტანდარტებს მიუახლოვოთ. Ახლა ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. Იმ ადამიანებზე, რომლებიც კარგად ხედავენ ქვეყანაში არსებულ პერსპექტივებს, დღეს არსებულ შესაძლებლობებს. Ახლა ვგამთ პირველნაბიჯებს ან კიდევ უფრო ვავითარებთ არსებულ ბიზნესს. Ვნით ქართულ პროდუქციას, ვიწყებთ ბიზნეს და ვასაქმებთ სხვებს. ვაფასებთ შრომას და არ შერდებით, რადგან მუდმივ მოქმედებაშია ძალა, რომელიც გვაძლიერებს და ზრდის ქართულ ეკონომიკას. Ugorabti imedis kvira Sirakli Chikhaldzes tan ertat da gavagzelot saintereso temebze saobari. Chovreba tsikhashi zalian bevr dakargul tsaltan asotsirdeba. Dakhoruli sivtsidan imedi uketesi momavlis chota aripos uimedot chans. Mitumetes tu danashauli imasakshi chaidinevet tsats sheni chovreba damoukidebulad unda dagegegma da profesiats agerchia. Avar aravin itsis vis ra elodeba, magram sabedistero shetstomobis shemdegats rom gzeldeba chovreba arunda danebdo. Ეს უნდა გახსოვდეს. სწავლას და დაუღალავ მუშაობას წარმატებისთვის გისოსებმაც ვერ უნდა შეუშალოს ხელი. მითუმეტეს თუ ამის შესაძლებლობას ახლა სახელმწიფო გაძლევს. ციფრული უნივერსიტეტი უკვე ამოქმედდა და მისი სტუდენტი ათობით მშავდებულია. ნახეთ ვარლამ ციკლაურის სპეც რეპორტაჟი რუსთავის მე-16 პენიტენციური დაწესებულებიდან. Ამდუათ არ მეგონა თუ ინტენსიურ დაწესებულებაში ექნებოდა იმის საშუალება, რომ ესეთი ღირსეული პროფესიონალური განათლება მიიღო უნივერსიტეტში. Მე სკაუჩდა მართლა ინტერესი, რომ ან გააგრძელოს, ან დაიწყოს სწავლა ამ ყველაფრიდან გამომდინარე. Ამ გზას ჩვენი რესპონდენტები ყოველდღე გადიან. საცხოვრებელი საკნიდან აუდიტორიამდე არც ისე შორია. Პატარა ოთახში ლექციისთვის ემზადებიან. Სალექციო კურს აქ არავინ აცდეს. Მიზანი ერთი აქვთ: სრულფასოვანი განათლების მიღება. სტუდენტებთან შესახვედრად ემზადება ლექტორიც. Აბა როგორ ვარ? სათვარს დავიწყოთ მუშა პროცესი. კი ბატონო. Ლექცია ონლაინ პროფესორ მასწავლებლებისთვის სიახლე არ არის, თუმცა მსჯავრდებულებისათვის ლექციის ამ ფორმატში წაკითხვა თავად ლექტორებისთვისაც ახალი გამოწვევაა. ყოველთვის მივესალმები ახალ ინიციატივებს, ახალ გამოწვევებს, რაც უკეთეს გახდის. ზოგადად და მეტ ადამიანს ჩართავს საგანმანათლებლო სივრცეში. მეტ ადამიანს ექნება იმის უფლება მიიღოს სრულყოფილი სწავლა განათლება. Და მითუმეტეს ისეთ ადგილიდან, საიდანაც უწევს მას ჩართვა, რაც მეორე დაეხმარება რეაბილიტაციის პროცესში, დასაქმების პროცესში. ეს პროცესი ნათელი ფანჯარაა ჩაკეტილ სივრცეში, დროის სწორად და ხარისხიანად განაწილებისათვის. დაბალი რისკის მქონე მე-16 პენიტენციურ დაწესებულებაში მსჯავრდებულ სტუდენტებს ციფრულ უნივერსიტეტში სწავლის შესაძლებლობა აქვთ. ძალიან გახარებულები ვართ, რომ ჩვენ ვაჩვენეთ მსოფლიოს და რეგიონსაც ის მაგალითი, რომ ქართველებსაც შეგვიძლია ინოვაციური პროექტების განხორციელება და მითუმეტეს ისეთ მგრძნობიარე სფეროში, როგორიც არის პენიტენციური სისტემა. ჩვენი რესპონდენტი პირობითად გიორგი სამართლის საბაკალავრო პროგრამის მეორე კურსის სტუდენტია. ერთი წელია რაც სასჯელს იხდის. ციფრული უნივერსიტეტი გიორგის სტუდენტის სტატუსის აღდგენასა და სწავლის გაგრძელებაში დაეხმარა. ამ პროგრამის წინაპირობა არის ჩემთვის ის, რომ მე როდესაც გავალ თავისუფლებაზე, გავაგრძელო ცხოვრება როგორც ღირსეულმა კანონმარჩენმა მოქალაქემ. Და უკვე შემდეგ ვიფიქრო ჩემს პროფესიულ და კარიერულ წინსვლაზე. ეს მსჯავრდებულისთვის არის ნომერ პირველი შანსი, რომ ისე გააგრძელოს ცხოვრება, ისე ღირსეულად, ისე კანონმორჩილად, როგორც სანამ ჩვენ თავისუფლებას აღკვეთა მოხდებოდა მაქამდე. სასჯელის ამოწურვამდე გიორგის 3 წელი დარჩა. ვიდრე მე-16 დაწესებულებას დატოვებს, სადიპლომო ნაშრომზე იმუშავებს და თავისუფლებას სამართლის ბაკალავრის დიპლომით შეხვდება. დილიდან საღამომდე ვარ სასწავლო დაწესებულებაში, გვაქვს ძირითადი კორპუსი, სადაც სასჯელს გავდივართ და ასევე გვაქვს სასწავლო დაწესებულება, სადაც გადმოვდივართ. ვიტარდება ონლაინ ლექციები, ვაკონსპექტებთ მასალებს,
სწავლობთ ორჯერ უფრო მალე გადის დრო ვიდრე სანამ სწავლას დავიწყებთ. გასვლისას ჩემი სასჯელიდან გამომდინარე მე უკვე მექნება დიპლომი. Მშავრდებული სტუდენტები ახლა ძირითად დროს არა საგნებში, არამედ სასწავლო კორპუსში ატარებენ. იქ სადაც დრო ყველაზე სწრაფად გადის. Აქვეა ბიბლიოთეკა, სადაც სასწავლოს გარდა დამატებით ლიტერატურითაც სარგებლობენ. სწავლის სურვილი და მონდომება გიორგის მაღალ ქულებზე უკვე აისახა. პირველ შეფასება უმაღლესი შეფასება დაიმსახურა, ესეც კიდევ ერთხელ ხას უსვამს მის მოტივაციას, ჩართულობას და მონდომებას. შესაბამისად მე ძალიან კმაყოფილი დავრჩი, რომ მაქსიმალურ შეფასება მიიღო. ჩემი სურვილი იქნება ამ მაგალითით მეც მიეცეს მოტივაცია. ბაკალავრიატის და მაგისტრატურის მსჯავრდებულ სტუდენტებთან ლექტორები ინდივიდუალურად მუშაობენ. ლექცია სემინარები 2 საათს მოიცავს. Am rutina și povul triuși și am uitat la țara, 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 ყველანაირად გათანაბრებული არის ჩვეულებრივი სტუდენტის სწავლების მეთოდთან. მათეც სამართლის ფაკულტეტზე სწავლობს, მეოთხე კურსია, უნივერსიტეტს წელს ასრულებს. სასჯელის ამოწურვამდე კიდევ 8 წელია. ბაკალავრის დიპლომის აღების შემდეგ სწავლას მაგისტრატურაში გააგრძელებს, თუმცა სხვა მიმართულებით. მაგისტრატურაზე შეცვლა მინდა პროფესიის, მარკეტინგზე მინდა იქით გადასვლა მაგისტრატურაზე უკვე, მაგრამ აი იმის იქით უკვე სამომავლო გეგმებზე ჯერ არ ვფიქრობ, მაინც არ ვიცი, ამ მახელაზე წინ არ ვიფიქრია. ციფრული უნივერსიტეტის ინოვაციური პროგრამა განათლებისა და იუსტიციის სამინისტროების თანამშრომლობით შეიქმნა. საპილოტე სასწავლო პროგრამაში პირველი მე-16 პენიტენციური დაწესებულება ჩაერთო. აქამდე აკადემიური სწავლება კორესპონდენციული მეთოდით ხორციელდებოდა. მსჯავრდებულ სტუდენტებს ლექტორებთან უშუალო კომუნიკაციის შესაძლებლობა არ ჰქონდათ. Უმაღლესი განათლების მიღების შესაძლებლობა პატრონებს უკვე ჰქონდათ. Მაგრამ ეს იყო კორესპონდენციული სწავლება, ძალიან მარტივად რომ წარმოვიდგინოთ, ისინი ღებულობდნენ მასალას, ასე ვთქვათ, მხოლოდ ქაღალდს, წიგნებს და მათ შეეძლოთ რომ ეს ამ მასალას გაცნობოდნენ და ასე მიიღოთ უმაღლესი განათლება. თუმცა ალბათ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც უნივერსიტეტთან შეხება ჰქონია, დამეთანხმება რომ სწავლისთვის აუცილებელია ადამიანთან ურთიერთობა მასწავლებელთან, ლექტორთან, იმისთვის რომ ბევრად უკეთესად მოხდეს ამ მასალის გააზრება და აღქმა. პროგრამაში ამ ეტაპზე 2 უნივერსიტეტის ლექტორები ჩაერთნენ. ციფრულმა უნივერსიტეტმა მსჯავრდებულებისათვის კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახადა საუნივერსიტეტო განათლება. მნიშვნელოვნად გაიზარდა განათლებისადმი ინტერესი და რაც მთავარია სწავლის ხარისხი. Უმოკლეს ხანში დავაინიცირებთ ახალ პენიტენციურ კოდექსს, რომლის მიხედვითაც საშუალება მიეცემა ასევე სხვა მსჯავრდებულებსაც, რომ მიიღონ უმაღლესი განათლება და ეს წრე ბევრად უფრო მეტად გაფართოვდება. ჩვენ უკვე ვხედავთ საკმაოდ დადებით გამოხმაურებას ამ პროექტის მიმართ, განსაკუთრებით მსჯავრდებულების მხრიდან და შესაბამისად ჩვენც უფრო მეტად ვართ უკვე მოტივირებული, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ამ წრის გაფართოება და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ უკვე შემდგომი სემესტრიდან უფრო მეტ მსჯავრდებულს, ასე ვთქვათ, უფრო მაღალი რისკის მქონე მსჯავრდებულებსაც მიეცემათ სწავლის შესაძლებლობა. მსჯავრდებულთა რეაბილიტაციისა და რესოციალიზაციის კუთხით გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი პატიმართა ყოველდღიურობას სრულად ცვლის. გისოსებს მიღმა მიღებული განათლება საპატიმროს დატოვების შემდეგ ყოფილ მსჯავრდებულებს ცხოვრების ახალი ეტაპის დაწყებაში დაეხმარება და გაუხსნის გზას მიღებული ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენონ. Ყველაზე ყვავენ ვარსკვლავების მეორე ეპიზოდი გელოდება. მე-11 სეზონის პირველმა ეპიზოდმა სრული რეკორდი მოხსნა რეიტინგის კუთხით. დღესე ყვავენ ვარსკვლავების ერთ-ერთ მონაწილეს გაგაცნოთ, რომელსაც მაყურებლის დიდი ნაწილი ფინალს უწინას წარმატყველებს და მისმა ცეკვამ სრულიად საქართველო ალაპარაკა. გოგონამ, რომელმაც იმედის სცენაზე კუბური ცეცხლი დაანთო, გამოჩენისთანავე 10,000-ობით გულშემატკივარი შეიძინა. ვანესა გუტიერესი ექსკლუზიურად ელენე ცინცაძემ ჩაწერა. Thank you.
tus labios me enseñaron. Me mi cuars vednireva. Sul khimilit daudivar kvergan. Ეს ის არის, რაც ამ გოგოს ყველაზე მეტად უყვარს. Ხანდახან ბედნიერება, მუსიკა და ცეკვა სისხლში, ან უფრო გენებში შეიძლება გქონდეს და როგორც ცეკვავენ იქ, კუბაში. Ცეკვა კუბაში ის არის საგიჯეთი. Დიახ, არ შეცდით, ის კუბიდან არის, ჰავანიდან თავისუფლების კუნძულიდან და როგორი ფერია მისი ქვეყანა. Დასავალი, პინკი, ლურჯი, მინცვანე, სიტელი. მომენატრაცან, უკვე ხუთი წელის მან და არ დავდივარ. Ირა ისმის კითხვა. დინარის ვანესა და ისმის იმიტომ რომ ქვეყნის მთავარი მეგაშოუს სცენაზე მან კუბური ცეცხლი დაანთო. Და რაც თქვენ ასე გაინტერესებდათ, შევეცადეთ ჩვენ გაგვერკვია სად კუბა და სად საქართველო. Რატომ სამოვედი? კუბაში არ არის ესე დიდი პერსპექტივა? Ზუსტად ამიტომ 5 წლის წინ საქართველო იპოვა. Modeli fitness და იოგის ინსტრუქტორი. Აქ მისი შემჩნევა რთული სულაც არისო. დღეს სამოდელო სააგენტოში არაერთ ქართულ დიზაინერთან მუშაობს. Ფოტო გადაღებები, რეკლამები, პოდიუმი. კუბელმა გოგონამ ვერ ვიტყვით რომ ადვილად, მაგრამ გზა დიდი შრომის ფასად მაინც გაიკულია. Მაგრამ სანამ იქნებოდა სცენა, სანამ გაიგებდა სად არის საქართველო და სანამ მოდელი გახდებოდა, იყო რთული გზა. Დედასთან ერთად არსი ხოვრობდი, მე დავიპატი ორივე ბებოსთან ერთად. Იმიტომ რომ დედა ნერვიულობს პრობლემას ჰქონდა და მამას და დედა ერთად არიყოთ და მარტო მოვედი საქართველოში 2018 ენა არ ვიცოდი. Ასე, მარტომ შეძლო ყველაფერი. Არც ერთი დღე არ უცხოვრია დედასთან. ვანესას ბებიები ზრდიდნენ. Ერთი გარდაიცვალა, მეორე ბებია კი უკვე 5 წელია ელოდება. ეს ის არის, რაზეც ყველაზე მეტად ნერვიულობს და იმედი აქვს, რომ ძალიან მალე ჩაეხუტება. ბებია სიხორ კუაში და კუაში არის ჩემი ქვეყანა მაინც და მაინც. Და მინდა ჩავეხუტო, უკვე 5 წელის ვერ ნახე. შევესწევი რა? კეთილი ხო? Bebo! Ხუთი წელი არ როგორი ბებო ხარ? ძალიან საყვარელი. აი რას გეუბნები? ვანესა, მიდი, ეს არის შენი. ჩენ დაიბადე და წარმატება გაქვს, მიდი, ბოლომდე. ცეკვავენ ვარსკვლავებში თუ გამოიმარჯვებს ისევ თავის ოჯახს, თავის ბებიას დაეხმარება. უკვე ბევრი რამ შეძლო საქართველოდან იმისთვის, რომ მის ოჯახს კუბაში უკეთესი პირობები ჰქონდეს. ახალი კუხნა აქვს, ახალი ტუალეტი, ახალი ტელევიზია, ახალი მაგიტა. იმიტომ რომ მე ვეცებს, რომ მარტო მე კი არა. ეს არის ჩემი ოჯახს და ეს არის ბანესა, სადაც დავიბადე და სადაც მაინც და მაინც ბოლო მანდ ვიქნები. Და არის კიდევ რაღაც, ან უფრო სწორად, ვიღაც. პატარა ბიჭი, რომელმაც ვანესას ქართული ცხოვრება გააფერა და მას ლეო ჰქვია. ბომბა ტიგრე! უკვე 2 წელია ძიძაა და მას მერე დღე არ არის ლეოს გარეშე. მე ვფიქრობ, არის ჩემი პატარა ძმა. მარა სამბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ჩემთან დადის ყველგან, ერთად ჩამს, ერთად წინაოს და პოზიტიური ბავშვი, ცეკვარული ბავშვი, ჩემი პატარა გიჯი, კუკუნა. თვითონ დედის ერთას სულ უნდა და ძმა ყოლოდა და ეს ოცნებაც საქართველოში აიხდინა. ერთად ვარჯიშობენ იოგას. მიდი ლეო, მიდი, სილიერად, ყვევით, ზევით. ეს ერთგვარი განტვირთვაა, სანამ ძიმე და დამღლელი ვარჯიში დაიწყება. უკვე სამკვირაზე მეტია ის სავარჯიშო სივრცე მისი სახლია. ცეკვავენ ვარსკვლავებში მონაწილეობა დიდი პასუხისმგებლობაა, ამიტომ თავს არ ზოგავს. ეს ყველაფერი ბევრად უფრო რთული აღმოჩნდა, ვიდრე წარმოედგინა. Ram, bam, bam, bam. Ara, obot, kroz, tisko, šen, ne, obot. Ko? Ok.
Ertic, uirit, tadret, mire ca ven, modi, met kira unda ca bageto, mara zanga mi martla, sul min dota rame, ca ti se hobre barom, condes da, bolo bolo. Yes! Zahaj, no mi smokoare, atum sa imdenat nici ieri, atum da imdenat cargat gamos de straga cebro, nu rame tkvis garda imisaro, polonze unde ai vrzolos. Repetiția order, sam ger, dacă și huti sad, se odhi sad, se bermova streps ceama. Mara. Și ea da interviu. Ho, mara, rauhna. Ma ceamet. Ჩვენ ისეთ ადგილას წავიყვანეთ, სადაც შეჭამს და თან იმას, რაც ენატრება. Მოიტაჭე მი ფლან. შეგიყვარს ეგ არის. აბა, მეია როგორც გამიგედა გოვაშიც, როგორ მომენატრას უნდა გოვეთვის? Და ალბათ გაინტერესებთ, ვისთან ერთად ატარებს ცოტას, მაგრამ ყველაზე ძვირფას თავისუფალ დროს. Თურმე მთავარი, რაც ვანესამ საქართველოში იპოვა, სიყვარულია. Când მეგობრის დაბადების დღე იყო და ჩამოვიდა ვანესა და და მე მითხრა ესპანური ვიციო, მეთქი არ მინდა რაპერი, წადი აკედა. არა, მოდი ერთი შიკა და კპატი არ მინდა, წადი. კი, ეგრე შევყევი, შევყევი. Უთხარი რომ ჩემი იქნები მეთქი და არა, არაო და შედეგი საღეზე გვაქვს. Იცი რა არის? უნდოდა და ბოლომდე მაინც და მაინც უკან ვანესა, ვანესა. Ვანესა, ვანესა, ვანესა. Და უკვე ერთად ვარ. Ადამიანი, რომელიც სულ გვერდი თუდგას, ამხნევებს და არასდროს ტოვებს. Პირადი ასისტენტი ვარ ვანესაზე, მძღოლიც მე ვარ, პოვარიც მე ვარ, დამხმარეც მე ვარ, ყველაფერში მეხმარები და რა თქმა უნდა, წარმატებას ვსურვებ ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ეს ერთად გადადგმული ნაბიჯი არის და სხვა გამოსავალი არ არის, რომ უნდა გავიმარჯოთ აქ, ხო? მალე ირაკლიმ ვანესას ისე შეაყვარა საქართველო, რომ აქ ცხოვრება გადააწყვეტინა. Ასე საათობით დადიან ძველი თბილისის ქუჩებში. Ეს ადგილი მისი მეორე სამშობლო გახდა და აქვს კიდევ ერთი ოცნება. Ჩემი ოცნება რა არის? Პატარა ქართველი ვიში კუტკულად იმალ. Შვილი მინდა, პატარა შვილი, ცოტა შავი, ცოტა თეთრი და... მარა საქართველოში მინდა, შვილი რომ გახდეს. Რატომ? Არ ვეცი, უკვე მიყვარს ეს ქვეყანა და რატომ ას არა? Და მართლაც, რატომაც არა. Ახლა ელოდება საბუთების მოწესრიგებას, რომ კუბაში რამდენიმე კვირით წავიდეს. Თუმცა, სანამ სიუჟეტი დამთავრდება გეტყვით, რომ ამ გოგოს სეკვა მართლა ძალიან უყვარს. Სადაც არ უნდა მივსულიყავით, რა დროც არ უნდა ყოფილიყო, როგორი დაღლილიც არ უნდა ყოფილიყო ყველგან და ყოველთვის ეცეკვებოდა. Ბოლოს თავადაც აქვს სათქმელი და ამასაც ცეკვით გვეუბნება. გამარჯობა საქართველო, სან მიჩირდება თქვენი გვერდში დგომა და არ დაეცაროთ ეს ნომერი უნდა დაურეკოთ. აბა ნახოთ. 090-33-00-356. Მოკლედ ხვალ 22 საათიდან ვანესას და სხვა ვარსკვლავებს ყველა ერთად გულშემატკივრობთ და ველოდებით იმედზე ცეკვავენ ვარსკვლავებში. ამ კვირაში ქართველმა მხატვრებმა პარიზის ცნობილ გალერეაში საქართველოს სახვითი ხელოვნების სკოლის მათი წილი შემოქმედება წარმოადგინეს და ბევრს აღმოაჩენინეს კიდეც საქართველო. ქართველ ფერმწერს ვახტანგ სალაძეს და გრაფიკოს თამაზ ავალიანს პარიზში ქეთი ქარდავა შეხვდა. ნახეთ ექსკლუზიური რეპორტაჟი ფერთა ზეიმზე. ადამიანები იკრიბებიან ვინც სათქმელს ფერებით და ფორმებით გადმოსცემს. ვისთვისაც პალიტრა მთელი ცხოვრებაა, ფუნჯი ყველაზე დიდი აკვიატება და ენერგიის წყარო. ვინც ჯერ ოცნებობს და შემდეგ ოცნებებს ხატავს. ვინც არცსა და პოეზიას შორის უყოყმანოდ ტოლობის ნიშანს ხედავს. ეს მონეს, დეგას, მატისის, სეზანის, ტულუზ-ლოტრეკის სამშობლოა, სადაც ხელოვნებაა ცხოვრება. Ნიჭი, ტალანტი, ხედვის მრავალფეროვნება კონკურენტები არიან. Rivol
სკოლის 59 ყოველკვირეულად ათასობით სტუმარი ყავს. მხატვრების სახლი ცვალებადი ფასადით და საინტერესო ინტერიერი. თანამედროვე ხელოვნების ნიმუშების დამთვალიერებელთა რიცხვით პარიზში მესამე ადგილზეა და საფრანგეთის მასშტაბით ვიზიტორების სტატისტიკით ათეულში შედის. Parizis centrში ცნობილ მისამართზე მისასვლელად და თქვენთვის ამ ადგილის პრეზენტაციისთვის მიზეზი გვქონდა. Ქართველი მხატვრები რივოლი 59-ში პირველად გამოფინეს. Ქართველმა, უკრაინელმა და ფრანგმა არტისტებმა განსხვავებული სტილის შერწყმა გადაწყვიტეს. Თითოეული სურათი ჩვენი ცხოვრების გამოძახილია, აირეკლავს ტკივილს, განცდებს, ემოციებს, სიხარულს. Ეს მხატვრების თვალი დანახული სამყაროა, რომელსაც ანარეგლი უწოდეს. Გამოფენა ანარეკლზე ფრანგი და საფრანგეთში მყოფი მხატვრობით დაინტერესებული ტურისტებისთვის ექსპოზიცია ორ სართულზე მოეწყო. საფრანგეთში პირველად წარმოადგინა ტრადიციული სტილით შესრულებული ფერწერული ნამუშევრები ჩვენმა პირველმა რესპონდენტმა, ქართველმა მხატვარმა ბახტანგ სალაძემ. მხატვრის ყველა ტილო მოგზაურობაა და ინსპირაციის წყარო. Galeriaში მისულ ადამიანებს, ვინც საქართველოს აღმოაჩინა და ქართული ფერწერის სკოლაზე უფრო მეტის გაგების სურვილი გაუჩნდა, საშუალება ჰქონდა ადგილზე დეტალებზე მხატვართან ესაუბრა. ჩვენი პირველი გაჩერება რთველია. Ამიშთა იდეა რომ წითელს დამიწერა შემოდგომა ახალი მოსულია და რაღაცა ის რთველის მომ მაგრამ აბსოლუტურად დაუგეგმავი ნახატი იყო და ნუ აი როგორც ფუნჯი და მასტეხინი მიმითითებს და მანახებს რაღაც გზას რაღაცნაირი მისტიური კავშირია რა ეს მომენტი რომ შენ შესული ხარ შენ საქმეში აღმოაჩენ რაღაცა დეტალს და იმაზე აკეთებ აქცენტირებას ამოცანა იყო რომ ეს ყველაფერი ერთად დამჯდარი იყო სალაძემ პარიზში ჩამოიტანა არტ პერფორმანსის დროს სრულებული ბოლო ნამუშევარი. Გამოფენას და ამნახაც ერთი სახელწოდება აქვს. Წიგნი გამოჩნდა სპონტანურად და გავყევიან წიგს. ეს წიგნი არის სიბრძნე და ეს სიბრძნეები რაც ამოდის ზევით ეს არის რაღაც უკვე ფერა გაფერადებული. ასევე არის აი აქ დეტალიზაცია თვითონ ქალაქი და მოძრაობა. თვითონ ომის დეტალებია, ნაჩვენები ასევე. Მაგრამ ისევ და ისევ ვიძახი რა. Subta colaborația nahueltan da hatuas da shempasebel shoris. Anaregli Virchaivli da Evropaši mimdinare saomari mokmedebebis anareglis gareshe. Es salazis nahatia sheni omi. Ქართული დროშა რომელიც უკანა უკან არის უკვე შეიცვალა აი ამ უკრაინის გერბი. დაგაჩუების უფთა ქართული ჩვენი ლეგენდა, ჩვენი ამბავია ასევე უკრაინისთვის, რომ სადაც მებრძოლი გარდაიცვლებოდა, იქ ამოდიოდა ყაყაჩო. შენი, თქვენი და ჩვენი ომი მტკივნეულია მხატვრისთვის, ვისაც რივოლიზე ერთობლივი პროექტის განხორციელების იდეა ეკუთვნის. ომის დროს მშვიდობის ძიებაში, უკრაინაში მოღვაწე ქართველი გრაფიკოსი ხატვას პარიზში აგრძელებს. Და იმედი აქვს, რომ დროებით შვილი ომში ჰყავს, გული უკრაინაში. მოსწავლეების თავგაწირვის და ახლობლების ტრაგიკულ ისტორიებს ყოველდღე იგებს. კიევიდან 200-მდე ნახატის წამოღება ვერ მოასწრო. ენი галерея, სადაც ჩვენ галерея გვაქვს, პირველი ხანი ბომბაობისშით გამოიყენებოდა, იმიტომ რომ მიწისქვეშა ის იყო, ნუ ხალხი შეუშვით ჩინი და იდეგაი დროზე გამოუზიდეთ ეს ყველაფერი. მეგობრების ოჯახები დაიხოცა, ბავშვები დაიხოცა, ნუ უღლეს და გადადებული აქვს ბენზინის თანხა, საწვავის თანხა, რომ დო დამთავრდება ეგრე ის ხელუხლებელია ბენზინის ფული, იმიტომ რომ სახში გვინდა, მე მინდა სახში. Და სანამ სახლიდან შორსაა, მთელ დროს ხატვას უთმობს. პარიზში ჩამოსვლიდან მალევე თამაზ ავალიანი მხატვართა კავშირის წევრი გახდა. ფრანგმა დამთვალიერებელმა ავალიანის ფრანგული სერია ნახა. თბილისში პირველი გამოფენა 23 წლის წინ ჰქონდა. ძირითადად საწერი კალმით მუშაობდა, ახლა საღებავებითაც. მის ნახატებს სახელწოდება არ აქვთ. Сакме имаше, ме ро даварква сахел, кое марто им сахелзе икнебит концентрирებული და მე მიჩვენია რაც უფრო მეტი ხალხი სხვა თავის აზრს გამოიტანს და 10 დასახელება ექნება ან არა და ერთი ჩემი არ მინდა, მიჩვენია ეს 10 100 იყოს ვიდრე ერთი იყოს ჩემი.
15 წელი უკრაინაში ცხოვრობდი და ყოველთვის მე ვიყავი საქართველოს მოქალაქე და ეგრე იქნება იქნება ჩემი ძუძღლის ბოლომდე. 1%-მა თუ დაინახოს და შეამჩნიოს რომ საქართველო ეს უკვე ჩემთვის დიდი მიღწევა იქნება. რა ვიცი, ყოველთვის ვცდილობდი რომ საქართველო გამოვაჩინოთ. Საფრანგეთი მეორე სამშობლო ხდება ამ ნახატების ავტორისთვის. გამოფენა უკრაინის დაცვისთვის დაღუპულ გმირებს მიუძღვნა. Ეს მარიუპოლის მადონაა, რუსული ბომბები დაეცა სამშობიაროს, სადაც ახალშობილები დაიღუპნენ. ჩემთვის ტრაგიკული მომენტი კათარსისად იქცა და აი როგორია მადონა 21 საუკუნეში. ვიბრძვით ბოლომდე გადარჩენისთვის, ვიცით როგორ სტკივათ და განიცდიან ქართველები. ქართველი მხატვრების მეგობარი და საქართველოზე შეყვარებული ფრანგი ხელოვანი სიამოვნებით დათანხმდა რივოლიში კოლაბორაციას. მუჰამედ ჰამდაუმ ავალიანის ნახატები მის ფოტოებს დაუკავშირა და საინტერესო სინთეზი გამოვიდა. მოხამალე თბილისში პერსონალური გამოფენის გამართვას აპირებს. ხელოვანთა სახლში გავიცანით ერთმანეთი მე და თამაზ ავალიანმა. პირველივე წუთებიდან ჩემზე მან უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა. ფოტოკოლაჟით შედგა. ამ ადამიანებით გავიცანი საქართველო და ახლა ძალიან გვიხარია ერთად ყოფნა. პარიზის გამოფენაზე დამთვალიერებელმა ნახა საფრანგეთში მოღვაწე ბაკურ მორგოშიას სანათები და ნახატები. ანარეკლი დღეს სრულდება. პარიზში გამოფენა ბევრი მხატვრის ოცნებაა, განხორციელებული გეგმა ჩვენი რესპონდენტისთვის ახალი იდეების დასაწყისია. არის ძალიან ბევრი სიახლე, რაც ჩემი თვალით დავინახე და ეს არის საოცრება. მაქვს ძალიან დიდი მომავლის იმედი და ძალიან დიდი სიყვარული ასევე ჩემი მეგობრების და გულშემატკივრების, რომელიც ფეხდაფეხ ადევნებს ჩემ შემოქმედებას თვალყურს. ქართველი მხატვრების შემოქმედებას არაერთხელ ვნახავთ ევროპის სხვადასხვა ცნობილ გალერეებში. თითოეული ხელოვანი საკუთარი ქვეყნის, კულტურის და ისტორიის საუკეთესო ელჩია. ამ მისიას კი დასასრული არ აქვს. ესეთ იყო ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო რეპორტაჟების კვირა. ცოტა ხანში გიმასპინძლებთ ნოე 23 საათზე კი იმედი ლაივი და მაგდა ანიკაშვილი, გიორგი ფუტკარაძე საინტერესო პოლიტიკური თემა. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მომავალ კვირას 8 საათზე შევხვდებით.